მე დარწმუნებული ვარ, რომ ეგ ეგრე იქნება. არა თუ გამოვრიცხავ, და მე დარწმუნებული ვარ და საერთოდ საქართველოს ხელისუფლებამ რახან შეინარჩუნა ისე, რომ ომები არ მოაწყო თავის ტერიტორიაზე, ძალიან დიდ დივიდენდებს უნდა ველოდოთ. ბოლო შეტევა იქნება, დარწმუნებული ვარ, ეხლა სხვადასხვა მხრიდან და ამასაც თუ გაუძელით, მერე უკვე ფინალში გავალთ. ანუ ის პაიკი ვართ, რომელიც ლაზიერში გავდივართ. ხო და თან რუსებმაც რაღაცას სადეს ეხა იმიტაცია იმისა დიალოგების ჩაატარეს რაღაცა იქ ბიზნესმენების შეხვედრა, ვიღაცებს იქ ალაპარაკებენ. მაგრამ ნუ ახლა გზა არის რა, გზა არის, რომელიც ერთად უნდა გავიაროთ, იმიტომ რომ მეზობლები ვართ, სხვა გზა არ გაქვს. ამ გზაზე ყრია კენჭები და უშველებელი ლოდები. და რუსები დღემდე გვთავაზობენ, რომ მოდი ეს კენჭებისგან გავათავისუფლოთ გზა. ლოდი არ გავწიოთ. ხო და ახლა ლოდი თუ არ გაწიე ეს კენჭი არავის არ უშლის. არავი ხო რეალურად არ გიშლის. ამიტომ თუ საღი აზრი გაიმარჯვებს რუსეთში, ხო კარგი. იმიტომ რომ ჩვენ სხვა ისეთი გადაულახავი წინააღმდეგობა რუსებთან არ გვაქვს. არა გვაქვს, გეთანხმები.